Հետրշիա քրոնիկա 11-ից Լևան Կուատաշիձեստան երթան Ֆիլմշիդոբիսա քրոնիկաշի 11-ից თქვენ ახოთ Քართული ოცნების ლიდერების წინასაარჩევნო შეხვედრა სამეგრელოში გრძელდება Քրոնիկის ექსკლუზივი რა სცენარს ამუშავებდა პატიმრობამდე მიხეილ სააკაშვილი Როგორია ეპიდვითარება საქართველოში 22 ოქტომბრის COVID სტატისტიკა რამდენიმე წუთში. Ქრონიკა მიხეილ სააკაშვილის საქმის ექსკლუზიური მასალა მოიპოვა. ვიდეო კადრებში უკრაინიდან საქართველოში ტრაილერით მომავალი ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის პირველი კადრებია. ვიდეოში, რომელსაც სააკაშვილი რძის პროდუქტით სავსე სატვირთოს მისაბმელში თავადვე იღებს, ის აქამდე უცნობ სცენარს ავითარებს. Იმ შემთხვევაში, თუ მოვლენები ისე არ განვითარდებოდა, როგორც თავად დაგეგმა. Თუ სააკაშვილი საქართველოში შემოსვლას ვერ მოახერხებდა, სავარაუდოდ მისი გატაცების სცენარს ამუშავებდა. Ცნობისთვის, სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადმოკვეთის ბრალდება მას უკვე ოფიციალურად აქვს არდგენილი. Ეს არის მოტაცება. Ar fi cine își promite un copil special să pună de vinul cu dachel. El se magra. Asta da smuha o fi lițar ce pot. Ră video mai smacta. Am orcat. Utam alun cu necargat. Քրոնիկის ეთერით გასულამ ექსკლუზიურ ვიდეო მასალას უკვე მოხვა პოლიტიკური შეფასებები. Მართველი გუნდის ლიდერები აცხადებენ, რომ მიხეილ სააკაშვილი წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი სცენარით მოქმედებდა, რაც დასტურდება პატიმრის მიერ გაკეთებული ჩანაწერით. პრემიერი და პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე აცხადებენ, რომ მიხეილ სააკაშვილზე სერიოზული კომენტარის გაკეთება უკვე რთულია. Როგორ შეიძლება, რომ ამ კაცზე სერიოზული წარმოდგენა დარჩეს რომელიმე ადამიანს? Magram ეს tragedia realu, ჩვენი სირცხვილი არის. Ეს კაცი მართავდა ქვეყანას 9 წლის განმავლობაში. Amas tu martva khvia. Chagravda ჩვენს მოსახლეობას და ანადგურებდა ჩვენი ქვეყნის მომავალს, პერსპექტივებს, ტერიტორიებს აბარებდა ოკუპანტებს. Და ნახეთ რომ როგორ სამარცხვინო ჩემოიპარა თქვენ ახსენეთ ახლა იქ. სხვადასხვა პროდუქტები და არაჟანი და ასე მოკლედ. Amas მნიშვნელობა არ აქვს ეს სამარცხვინო სიტუაცია იყიდა თემა მოსახლეობა. Amas გარდა ნახეთ რომ როგორ რაღაც აშკარა ჩანს რომ არ არის ფრიზე მდგომარეობაში და აპარაკობს რაღაც ბოდავს რაღაც სპეცსამსახურების მიერ გატაცებაზე, მოტაცებაზე. Წარმოვიდგინეთ, რომ როგორ ილუზიებში ცხოვრობს ადამიანი. Აი როგორ სიტუაციაში მდგომარეობაში წარეს, აი ამ ვიდეოში, ასეთ მდგომარეობაში, ასეთ არასტაბილურ მდგომარეობაში იმყოფება იგი ახლაც და მისი გუნდი. Აი სხვა შემთხვევაში ასეთ ილუზიები რომ არ ქონოდა ადამიანს, როგორ შეიძლება რომ ელემენტარული გათვლა ვერ გაეკეთებინა? Acolo și modul de a se tezi, curdul la ce mă uipara, da, am oștă țiheși. Raucnat. Esares realoba, esares ideverti sașualeba, da, ițebuleba, imisarom. Rasa ce un vambo, da, usnit, ce un smosahleoba, sares, struli simartele. Dar atunci când mi urim care sares, a ies araserezuloba, da, struli, a se tot, ca ugonare ambau. Copilii prezidenti, țar mă uitgnet, ca ții cu. Ჩვენი ქვეყნის სახე. 9 წელი ქვეყნის პრეზიდენტი ერქვა მას. Და ასე არასერიოზულად მოიქცა კიდევ ერთხელ. Სცენარი თავისუფლად შეიძლება იმდენად საინტერესო არ იყოს. Საინტერესო არის ის, რომ კიდევ ერთხელ შეგვახსენა ამ კაცმა თუ რა წარმოადგენს ის. Ერთი რო ის არის აბსოლუტური ფეიკი ყველაფერში, შემშლობაშიც ფეიკია, გადაცებაშიც ფეიკია, ჩამოსვლაშიც ფეიკია, ყველაფერში არის ეგრეთ წოდებული ფეიკი. Და გარდა ამისა, კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ მას აქვს სერიოზული ფსიქოლოგიური და ფსიქიკური პრობლემები. Ასეთ ადამიანს სურდა ძალაუფლების დაბრუნება, რაც აღიკვეთა ბუნებრივია და აღიკვეთება ასეთი რამ ყოველთვის ხელისუფლებად გას თავის ადგილზე და ასეთ ადამიანებს და ასეთ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც აქვს კიდევ ერთხელ გამიორებს ფსიქოლოგიის და ფსიქიკის პრობლემა, არასდროს არ მიეცემა ხელისუფლებაში დაბრუნების საშუალება. Ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურამდე 8 დღე რჩება. ქართული ოცნება აქტიურ წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს. პრემიერი და მართველი პარტიის თავმჯდომარე ამჯერად ხობში ჩავიდნენ. ქართული ოცნების ლიდერები მერობის კანდიდატ დავით ბუკია შტაბის ხელმძღვანელებს და მხარდამჭერებს შეხვდნენ. ჩვენ სრული მობილიზება გვაქვს გამოცხადებული და მეორე ტურში ჩვენი კანდიდატი დიდი უპირატესობით გამარჯვებს. Სრული პასუხისგებლობით მინდა ვთქვა, რომ გვაქვს რეალური შანსი ახლა, რომ საბოლოოდ მივხედოთ ქვეყანას, დავამშვიდოთ, დავაწყნაროთ, ვინაიდან ეს არასტაბილურობის შემქმნელი, დესტაბილიზაციის შემქმნელი ადამიანები არიან ციხეში.
და იქნებიან დიდხანს ციხეში, იმიტომ რომ მათი სასჯელი ამას ითვალისწინებს. Და ამის შემდეგ მივხედოთ რეალურ პრობლემის მოგვარებას. Კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდოთ ჩვენს ამორჩევას, რომ 30 ოქტომბერს ყველანი არჩევნებზე არავინ არ დავრჩეთ სახლში, ძალიან გთხოვთ ყველას, რომ ამ ჩაგრულ და ბოროტძალას არ მივცეთ სალაპარაკო. არავითარ საბაბი არ უნდა მივცეთ მათ იმისა, რომ რაღაც ასე ვთქვათ, ძლიერად ვერ მოიგო ამა თუ იმ კანდიდატმა. 20-ვე მუნიციპალიტეტში ჩვენი კანდიდატი მოიგებს დიდი უპირატესობა. Ფოპში შეხვდით ჩვენი პარტიის წევრებს და მხარდამჭერებს, საუბარი ქონდა აქაც რა თქმა უნდა არჩევნებზე, არჩევნების მეორე ტურზე. Აქ დარწმუნებული ვართ დავით ბურგიას დამაჯერებელ გამარჯვებაში. პირველ ტურშიც მას ჰქონდა ძალიან დიდი უპირატესობა და ასეთვე დიდი უპირატესობით მოიგებს ეს არჩევნების მეორე ტურსაც, თუმცა ამისათვის საჭიროა რა თქმა უნდა სრული მობილიზაცია. Ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ მოსახლეობა მიიღებს ორ გადაწყვეტილებას და მხარს დაგვიჭერს ჩვენ. ყველა გამოვა, მე მინდა ვთქვა ყველა მომრჩეველს, რომ გამოვიდეს, შეასრულოს მის მოქალაქეობრივი ვალი და ხმა მიცეს მის სასურველ კანდიდატს. მე დარწმუნებული ვარ მხარდაჭერაში ჩემი მოსახლეობის, ჩემი ხოველების და ვიცი, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ. Radio თავისუფლების ყოფილი ხელმძღვანელი და ამერიკული საგარეო პოლიტიკის საბჭოს მკვლევარი ენდერს ვიმბუში ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილი თავის მსხვერპლად წარმოჩენას ცდილობს, თუმცა ის არც მსხვერპლია და არც პოლიტიკური პატიმარი. Მისი აზრით, სააკაშვილი სამართლიანად არის გასამართლებული და მსხვერპლი ის ადამიანები არიან, რომლებიც სააკაშვილის გამო დაზარალდნენ. ვიმბუში სვამს კითხვას და აინტერესებს, ვინ ფინანსებდა სააკაშვილის მოგზაურობებს მას შემდეგ, რაც საქართველო დატოვა და მოქალაქეობაზე უარი თქვა. Ჩემი პოზიციაა, რომ ის არ არის პოლიტიკური პატიმარი. Სამწუხაროდ მას ყავს მეგობრები ვაშინგტონსა და ბრიუსელში, რომლებიც ასე ამაყად ამბობენ, რომ ის პოლიტიკური პატიმარია. Როდესაც ის პრეზიდენტი იყო, მან ასეთ ადამიანებს დახმარება გაუწია და აფინანსა მათი კვლევითი ცენტრები და გააკეთა ყველაფერი, რათა ამ ადამიანებისთვის ესიამოვნებინა. Მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ქართველებმა ახლა უნდა გააკეთონ საკუთარი არჩევანი და გააგრძელონ წინსვლა. ბატონი სააკაშვილი წარსულია და ის ციხიდან 6 წელიწადში გამოვა. იმედი მაქვს ის ამის შემდეგ და წავა პოლიტიკიდან, ან თუ სურვილი ექნება იყოს პოლიტიკოსი დარჩება პოლიტიკაში. Გადაცემა იმედი ლაივში, ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდი გაიხსენეს წინა ხელისუფლების დროს დაზარალებულმა მოქალაქეებმა, მათ შორისაა ნანა ქადაგიძე, როგორც ის იხსენებს, ოჯახს წაართვეს ბიზნესი, ფულის გათეთრებაში დასდეს ბრალი მეუღლეს და უფროშვილს. ამასთან ქადაგიძემ გაიხსენა ციხეში ყოფნის რთული პერიოდი, როცა მაღალჩინოსნების დავალებით პატიმრები მათზე ფიზიკურ ზეწოლას ახდენდნენ ან არაადამიანურ პირობებში ამყოფებდნენ. ეს ციხე და დღეს ეს დადგინდა და საჭმელი, რომელსაც აჭმევდნენ პატიმრები, ეხლა რო ჭამს სააკაშვილის კი არა და მაღაზიიდან უკიდე ყიდულობს რაღაცეებს. ესე იგი, მზადდებოდა გრეჩეხა ისეთ ზეთზე, რომ თუ ცხელს არ შეჭამდი, მერე როგორც პლასტიკატი ისეთი ხდებოდა საჭმელი. მე ხუთი თვე მამყოფეს ციხეში, ამისი გახსენებაც კი აი მზარავს, იცით? მინა არა, არაფერი არა ჩამოფარებული, გვეძინა პალტოებით, გვეძინა ესე იგი ფეხსაცმელებით, ადიელები მოხურული. ესე იგი, არც გვბანდნენ, არც საჭმელს გვაძლევდნენ. Ну, ჩხილის დაჭრაზე ხო ზედმეტი იყო, როცა გამოვედი, აი ამ სიგძებ ჩხილები მქონდა და ისეთი დაავადებები წამოვიღე ციხიდან, მუნი და რა ვიცი, თუ რამე იყო, ყველაფერი შეგვეყარა. საოცარი სიბინძურე იყო. Რა ხდებოდა მიხელ სააკაშვილის მართველობის პერიოდში პენიტენციურ დაწესებულებებში? ამის შესახებ იმედი ლაივში სამედიცინო ექსპერტმა მაია ნიკოლეიშვილმაც ისაუბრა. მისი თქმით, 2005 წელს განხორციელებული საკანონმდებლო ცვლილება დამოუკიდებელ ექსპერტიზას მუშაობას უზღუდებდა. მათ შორის დაზარალებულ მხარეებს აკრძალული ჰქონდათ საქმის მასალებზე წვდომა და გარდაცვლილი პატიმრის ოჯახს მომხდარის დეტალებსაც არაცნობდნენ. უნდა აღიერები ჩვენება და 2013-ში უკვე, როდესაც განვაახლე მუშაობა უკვე, როცა შესაძლებელი გახდა და კანონში შევიდა ცვლილება, იცით, მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ, რომ შვილი მოუკლეს, შვილი მოუკლეს, შვილი მოუკლეს. მეუბნეოდი დოკუმენტი, მათ დოკუმენტებზე წვდომა არ ჰქონდათ, იმიტომ რომ დაზარალებულს აქვე სააკაშვილის რეჟიმის დროს აიგრძალა საერთოდ საქმესთან წვდომა, დაზარალებული მხარე აღარ იყო უკვე და მას საერთოდ წაკითხვა იმის, თუ რა ეწერა საქმეში და რითი გარდაიცვალა, ექსპერტიზას გაცნობოდა, ამის უფლება საერთოდ არ ჰქონდა. მისი ოჯახის წევრი დაზარალებულათაც არ იყო ცნობილი, რომც ცნობილი, რომც ეცნოდ დაზარალებულად, დაზარალებულ საქმის მასალები, არო ორმაგი ჩაკეტვა იყო, ის საერთოდ ვერ კითხულობდა რა ეწერა იქ.
Როგორ მოახერხა პატიმარმა სააკაშვილმა ციხიდან მხარდამჭერებთან მისალმება სპეციალური პენიტენციური სამსახური მედია საშუალებებით გავრცელებულ ვიდეო მასალას ეხმაურება. Გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ საშხაპე ოთახში დაწესებულების მოსამსახურეებს შესვლა კანონით ეკრძალებათ და ისინი პატიმარს ოთახის გარეთ დერეფან შეელოდებოდნენ. Მიხეილ სააკაშვილმა სწორედ ამ გარემოებით ისარგებლა, რითაც დაწესებულების შინაგანი წესი დაარღვია, ნათქვამია პენიტენციური სამსახურის განცხადებაში. Mihail Saakashvili hospitalizatsiaze tanakhma, tumtsa sad da rodis gaivlis is mkurnalobas sakitkhi gadaqvetili ar aris. Amis shesakheb eksprezidentis piradma ekimma patimris monakhulobis shemdeg ganatskhada. Tsnobelia rom sjavrdebuls 18-e samkurnalo datsebulebashi gadasula arsurs. Mihail Saakashvilis motkhovnas kerzo klinikashi hospitalizatsiastan dakavshirebit politikuri shepasebebi mokhva. Hospitalizatsiaze ari tanakhma, magram მაგრამ პრობლემა არის აქ, როგორ და როდის. კიდე უნდა განახმა განში გადასვლაზე. Ну. თანახმა როგორ გითხრათ? აქ არის მთელი რიგი პრობლემები განში გადასვლაზე, გადაყვანაზე მის. Და პირველ რიგში ეს არის უსაფრთხოება. ინოლომჯარია იყო, ჩვენ ვილაპარაკეთ რამოდენიმე საათი, მე მგონი საათნახევარი დაახლოებით. ა მის ჰოსპიტალიზაციის შესახებ. ციხის ადმინისტრაცია მოიყვანა რეანიმობილი სპეციალური, რომელიც ახლა დგას ქვემოთ. Ну, თუ რაღაცა მოხდა, მზად არიან გაუწიონ პირველი დახმარება. ყველა პატიმარს ეხება ეს შეღავათი, თუ მოითხოვა მაგალითად პატიმარმა კერძო კლინიკაში გადასვლა, ისიც უნდა გადავიდეს. მაშინ ჯერ ეს თქვას რომ მიხეილ სააკაშვილი უპირატესი პატიმარია სხვა პატიმრებზე, მერე ის თქვას, რომ კანონის წინაშე თანაბრობის პრინციპი უნდა დაირღვას, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის ყოფილი პრეზიდენტი, ამის მერე თქვას, რომ ის უნდა გადაყვანილ იქნას კერძო კლინიკაში. Trailerის მძღოლი, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ახალ საქმეში მეოთხე დაკავებულია, პატიმრობაში დარჩება. გიორგი ნარიმანიძის ადვოკატები აღკვეთ ღონისძიებას გაასაჩივრებენ. დაკავებულს ბრალი დანაშაულის დაფარვისთვის აქვს წარდგენილი. გიორგი ნარიმანიძე დუმილის უფლებას იყენებს და დანაშაულს არ აღიარებს. Прокуратурის ინფორმაციით ნარიმანიძე იმ სატვირთო ავტომობილს მართავდა, რომლითაც მიხეილ სააკაშვილი აბაშიდან თბილისში ჩამოვიდა. Ბრალდების ხარეს მიაჩნდა და მიანიჩნია, რომ მოცემულ შემთხვევაში არსებობდა ახვეთ ღონისძიების პატიმრობის გამოყენების სტანდარტი, ვინაიდან ბრალდებულს ბრალი ედება ძიმეკატისა ნაკლებაძიმე კატეგორიის დანაშაულში, თუმცა მისი სპეციფიურობის გათვალისწინებით, რომ დანაშაულის დაფარვასთან გვაქვს საქმე, ამ შემთხვევაში დამნაშავის დაფარვასთან, მოცემულ შემთხვევაში უთითებს მისი მხრიდან შესაძლო დანაშაულებრივი ქმედების გაგრძელებას. ის ფაქტი, რომ გიორგი ნარიმანიძემ ჩამოიყვანა ძებნილი ჟავრდებული მიხეილ სააკაშვილი, დადასტურებულია. ეს არის ვიდეო მასალა, სხვა წერილობით კისებრებ და მოწმეთა ჩვენები. სასამართლომ გაიზიარა ჩვენი პოზიცია, მათ შორის გარკვეულწილად არსებობს მიმალვის საფრთხეც და სასამართლომ პატიმრობა შეუფარდა ბრალდებულ გიორგი ნარიმანიძემ. Იყო მოლოდინი იმის, რომ სასამართლო ბრალდების ხარის პოზიციას პატიმრობასთან დაკავშირებით დააკმაყოფილებდა, რადგან მთელი თვეა თითქმის უკვე ჩვენ ვიძახით, რომ ეს ზოგადად პრეზიდენტ სააკაშვილთან დაკავშირებული საქმე არის და არის პოლიტიკური სარჩულის მქონე. რაც შეეხება აღკვეთი ღონისძიებას პატიმრობის გასაჩივრების საკითხს, ჩვენ მას აუცილებლად გავასაჩირებთ. ხმაური და დაპირისპირება საჩხერეში მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით მოძრაობა საქართველოსთვის წევრები გვიან ღამით საჩხერეში ჩავიდნენ და ექსპრეზიდენტის გათავისუფლების მოთხოვნით ავტომობილებით მსვლელობა მოაწყვეს. უკმაყოფილო ადგილობრივმა მოსახლეობამ მათ წინააღმდეგობა გაუწია, იყო სიტყვიერი დაპირისპირებაც. მანამდე აქტივისტებმა ჭორვილაში ბიძინა ივანიშვილის სახლთან მიახლოება სცადეს, თუმცა ადგილობრივებმა ისინი სოფლიდან გააძევეს. ადგილზე მობილიზებული იყვნენ სამართალდამცველები. Дрошевит арян дажеби. Биша зведа. Биша де. Кэди гида. Акида чомюнас. Нацэс ра. Нацэс ра. Protesti გამოუხადა მიშა სააკაშვილი უნდა იყოს ციხეში. ნაცები უნდა იყვნენ ყველა ციხეში. და ამ ადამიანებს დახვით და კვერცხები დაუშვით ამ ფორმით გამოხატეთ პროტესტი. არა. კვერცხები კი არ დამავტრია გარმე და მიდო განმოვიდე კვერცხები. საში მიმქონა კვერცხი. დამავტრია გარმე მივდიოდი.
Taurobis efektivianobis 2021 წლის ინდექსის მიხედვით საქართველოს მსოფლიოში 21 ადგილზე გავიდა. ევროპის საუკეთესო 20-ში მოხვდა და მსოფლიო ბანკის წევრ ქვეყნებს შორის მსოფლიო საუკეთესო 20-ში დაწინაურდა. ინდექსში საქართველოს სარეიტინგო პოზიცია შარშანდელთან შედარებით 8 ადგილით გაიუმჯობესა. Taurobis efektivianobis 2021 წლის ინდექსი ტრანსევროპულმა კვლევითმა ცენტრმა გამოაქვეყნა. Საერთაშორისო ინდექსაციებსა და კვლევებში საქართველოს კვლავ კონკრეტული ხელშესახების შედეგი ანახა. Სულ ახლა ხანს გამოქვეყნებული კვლევის შესაბამისად საქართველოს 2021 წლის მთავრობის ეფექტიანობის გლობალური ინდექსაციის მაჩვენებელში 8 ადგილით გაუმჯობესა საკუთარი პოზიცია, რითაც ქვეყანამ ღირსეული ადგილი დაიკავა მსოფლიო ბანკის წევრ ქვეყნებსა და ევროპის 20 მოწინავე ქვეყანას შორის, რაც ძალიან მნიშვნელოვანი შედეგია. Უნდა აღინიშნოს, რომ კონკრეტული კვლევა ეფუძნება სხვადასხვა მიმართულებებს, რაც მნიშვნელოვანია ქვეყნის განვითარებისთვის. Როგორც არის სერვისების მიწოდების ხარისხი, ბიზნეს გარემო, კორუფციის მაჩვენებელი, ინფრასტრუქტურა, ფინანსური მდგრადობა, რაც საერთო ჯამში ხელს უწყობს ქვეყნის მომავალ სწრაფ ეკონომიკურ განვითარებას. Ბათუმი ავარიული სახლების გარეშე ქალაქში ახალი პროგრამის განხორციელება იწყება. Ამ წუთებში აჭარის მთავრობა ბათუმის განვითარების და ურბანული პოლიტიკის შესახებ სამუშაო შეხვედრას მართავს და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Მოგესალმებით, დღეს ჰქონდა სამუშაო თათბირი ბათუმის მერის სხვადასხვა სამსახურების წარმომადგენლებთან და განვიხილეთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები. Პირველი საკითხი, რა თქმა უნდა, შეეხებოდა 8 ოქტომბერს სადარბაზოს ჩამონგრევის შედეგად დაზარალებულთა და გარდაცვლილთა ოჯახების ბედს და იქ გატარებულია ყველა ის აუცილებელი ღონისძიება, რომელიც ემსახურება მათ უსაფრთხოებას, უზრუნველყოფას. Ასევე მინდა შემთხვევით ვისარგებლო და მადლობა გადაუხადო თბილისის და თბილისის მერს ბატონ კახკალაძეს, ვინაიდან როგორც თქვენ მოგეხსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანი დახმარება გაეწია დაზარალებულთა ფონდს თბილისის მერის მხრიდან. Ასევე მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, აჭარის მთავრობა და ბათუმის მერია ერთობლივად იწყებენ სამთავრობო პროგრამის განხორციელებას ბათუმი ავარიული სახლების გარეშე, რომელიც იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი შემდეგ წლებში. ჩვენი გადაწყვეტილების შესაბამისად დღეს მდგომარეობით, ექსპერტიზის შედეგების გათვალისწინებით, ბათუმში გვაქვს 140-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი, კორპუსი ავარიული სტატუსის მქონე და დაახლოებით 1400-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს ავარიულ პირობებში. Ამიტომ ჩვენი გადაწყვეტილებით აჭარის მთავრობა მომავალ წელს უკვე 20 მილიონი ლარის ფარგლებში მოახდენს კონკრეტული მიზნობრივი ფინანსური დახმარებას გაწევას ბათუმის მერის მიმართ და დაიწყება ავარიულ სახლებში ცხოვრები ოჯახების ეტაპობრივი დაკმაყოფილება. ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენი უპირველესი მიზანია, რომ ერთის მხრივ გავაუმჯობესოთ იქ მაცხოვრებელი ოჯახების პირობები და მეორეს მხრივ ასევე ვიზრუნოთ ქალაქის იერსახეზე. Რაც შეეხება ბიუჯეტის საბოლოო მოცულობას, 4 წლის განმავლობაში ამმართულებით დაიხარჯება 80 მილიონ ლარზე მეტი. Უკვე დღეიდან დაიწყება 630-ზე მეტი ოჯახის დაკმაყოფილება მერიის და აჭარის მთავრობის საკუთრებაში არსებული საბინაო ფონდით. ჩვენ შევთავაზებთ ავარიულ სახლებში მცხოვრებ ოჯახებს მერიის და მთავრობის საბინაო ფონდიდან კონკრეტულ გარემონტებულ ბინებს და ამის პარალელურად დაიწყება ახალი საცხოვრებელი ბინების მშენებლობა და სრულად დასრულებული ჩაბარდება თითოეულ საჭიროების მქონე ოჯახს. ასევე მინდა აღნიშნო, რომ გარდა ავარიული სახლებისა ჩვენ გვაქვს ქალაქში სახლები კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის ქვეშ. შესაბამისად 2 წლის განმავლობაში ვაპირებთ დავხარჯოთ 10 მილიონ ლარზე მეტი ამ სახლების რეაბილიტაციისთვის და იქ მაცხოვრებელი ოჯახები უკვე გააგრძელებენ ცხოვრებას რეაბილიტირებულ სახლებში. ასევე ცოტა მოგვიანებით ჩვენ კერძო სექტორს შევთავაზებთ კონკრეტულ პაკეტს, რომელიც ითვალისწინებს საჯარო და კერძო ინტერესების გათვალისწინებით ბიზნესის და სამშენებლო სექტორის მეტ ჩართულობას ამ პრობლემის გადაჭრაში და ერთის მხრივ ეს მოიცავს როგორც რეგულაციების კუთხით გარკვეულ სტიმულებს, ასევე რა თქმა უნდა ფინანსურ თავდებობას, რომელიც უზრუნველყოფს კონკრეტული პროექტების სიცოცხლის უნარიანობას, ფინანსურ მდგრადობას და კერძო სექტორის ჩაერთვება ავარიული სახლების პროგრამის
განხორციელებაში და საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანია რომ 2025 წლისთვის გადავწყვიტოთ 3000-ზე მეტი ოჯახის პრობლემა ბათუმში, რომლებსაც სამწუხაროდ დღემდე უწევდათ ცხოვრება ავარიულ პირობებში. Ჯარის მთავრობის თავმჯდომარეს უსმენდით პირდაპირ ეთერში, როგორც თორნიკე რიჟვაძე მაღნიშნა, მთავრობის გადაწყვეტილებით ქალაქში დაიწყება უკვე ახალი პროგრამის განხორციელება, ეს არის ბათუმი ავარიული სახლების გარეშე, უკვე გამოყოფილი და დამტკიცებულია კონკრეტული ბიუჯეტიც. ახლა კი ქვეყანაში არსებული ეპიდვითარების შესახებ, ბოლო 24 საათში კორონავირუსი 4145 ადამიანს დაუდასტურდა, ყველაზე მეტი შემთხვევა კვლავ თბილისში აღირიცხა. საკოორდინაციო საბჭოს ინფორმაციით გარდაიცვალა 40 პაციენტი, განიკურნა 2507 ინფიცირებული. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 8.12%. ქვეყანაში დღიურად აცრილთა რიცხვის საგანგაშოა, შესაბამისად ვაქცინაციის ეროვნული გეგმა ვერ სრულდება, რაც იმას ნიშნავს, რომ წლის ბოლომდე მოსახლეობის 60% არ იქნება აცრილი. Epidemiologii უკვე საუბრობენ მძიმე შედეგებზე და განმარტავენ, რომ COVID აფეთქებები საქართველოში არ შეწყდება, თუ იმუნიზაციის პროცესი არ გააქტიურდება. Ვაქცინაცია რჩება პანდემიის დაძლევის ერთადერთ რეალურ გზად. ამ მდგომარეობა საქართველოში ძალიან ცუდი, კატასტროფული მდგომარეობა. აცრილია სულ 20% ამ ერთიმატებით, რაც არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შევქმნათ იმუნური ფენა საკმარისი უსულობის და მივახციოთ წლის ბოლოსთვის ქვეყანაში დასახლულ 3 მილიონს. არ ვიკეთებ ვაქცინას, არ ვეპარებ პირვადებს, უარსად ვაკუთხავ მათ შორის პოლიტიკურ შეკრებებზე. Ორი ვირუსის გამძაფრების პერიოდში, რა თქმა უნდა, რთული იქნება ზოგადად, როგორც საწოლ ფონდის კუთხით, ასევე რა თქმა უნდა ჰოსპიტალიზაციის კუთხით, ასევე რა თქმა უნდა ზოგადად პაციენტთა ნაკადის მართვაც. თუმცა ამ ეტაპისთვის შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ ჯერჯერობით საწოლ ფონდის პრობლემა, დეფიციტი ნამდვილად არ აღინიშნება. Საგარეო საქმეთა სამინისტრო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში რუსეთ-საქართველოს ომთან დაკავშირებით მოპოვებულ მორიგ გამარჯვებას ეხმაურება. Განჩინებები დაუშვებლად გამოცხადდა და საჩივრები საქართველოს წინააღმდეგ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მუხლების დარღვევასთან დაკავშირებით. Საგარეო უწყების განცხადებით სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები კიდევ ერთხელ ადასტურებს საერთაშორისო სამართლისა და საერთაშორისო საზოგადოების მტკიცე პოზიციას საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერასთან დაკავშირებით. სასამართლოს გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთიდან მომდინარე საჩივრები არ იქნას მიღებული და განხილული ევროპის სასამართლოს მიერ, არის საქართველოს ხელისუფლების კიდევ ერთი მორიგი გამარჯვება. საერთაშორისო ასპარესზე დეოკუპაციის კუთხით გადადგმული ნაბიჯები უკანასკნელ წლებში მოწმობს იმას და გვაძლევს იმეს იმისა, რომ ჩვენ ვდგავართ ძალიან სწორ გზაზე. Ჩვენ გავზარდეთ შავი ზღვის რეგიონში წარმომადგენლობა, რადგან შავი ზღვა არის ნატოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობის. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ნატოს თავდაცვის მინისტერიალის პირველი დღის დასრულების შემდეგ მედიისთვის გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ნატოს სამი მოკავშირე შავი ზღვის რეგიონის სახელმწიფოები არიან: თურქეთი, რუმინეთი და ბულგარეთი. გარდა ამისა, შავი ზღვის რეგიონში ორი ძალიან ახლო პარტნიორი ყავს: საქართველო და უკრაინა. ჩვენ ყირიმის უკანონო ანექსია ვიხილეთ, შავი ზღვის რეგიონში რუსეთის აგრესიული ქცევა ვიხილეთ, რეგიონში ჩვენი წარმომადგენლობა გავზარდეთ. მუდმივად ხდება იმის შეფასება, თუ კიდევ რისი გაკეთება შეგვიძლია, მათ შორის საჭიროების შემთხვევაში ჩვენი ძალების სწრაფად განთავსების შესაძლებლობა. კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი ხავიერ კოლომინა საქართველოში ვიზიტს სოციალურ ქსელ Twitter-ზე აფასებს. პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილთან შესანიშნავი შეხვედრა მქონდა, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ნატოს ჩართულობის გაძლიერების გზების ძიებას. მალე დაუბრუნდები, წერს კოლომინა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე საბერძნეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ხვდება. საუბრის მთავარი თემები ცნობილია: ეს არის ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები, საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებები, დაგეგმილი სამიტები, მინისტერიალები. შეხვედრაზე განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება დეკემბრის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე. მხარეები ისაუბრებენ ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ მძიმე ვითარებასთან დაკავშირებით.
Manamde Sakartvelos parlamentis tavmjdomare Matenshi spikerebis konferentsiis monatsileebs sitqvit mimarta Kakha Kuchavam Evropis sabchos tsevri kveqnebis parlamentebis tavmjdomarebtan akhali initsiativat tsaradgina romlis tanakhmadats garemozatsvis komitetis mushaoba unda gadzlierdes da saerto platforma sheikmna sadats informatsiis gatsula gamartivdeba. Talian Mishalomani, rezultatul Eurosabjos, ormuza șudi cuerni speakerebis conferenția zer, Sakartvelos de Saubrome, rogorce ertert magalitze, romelic, aram, holot, sakan, unde bludo ne zi, aram, practicul, practica și catarebul magalite, pitați, zrunaus, care mostat soaze de adameni sub plebaze, rogorce ertia, fundamentul sub plebaze, ce în movi oanet. Magalitatis Constituția Ricanețeri Romelic, am cutrit, ce în gaua cine Constituția și iar amedis ori umnișnolovani, sihonizieva Romelic, Sakartvelos Chatara, Tavjdo Mariobis, periocida, sfoara sfoa umnișnolovani, documente bi Romelic, Mirebulikna, Euro Sabčos, Saparlamentul Asambleis, Mier. Didi odenobit ghalbi pulis gasaghebis faktze dakavebulia erti adamiani finansa saministro sagamozebo samsakhuris informatsiit braldebulma 5000 dollaris odenobis 50 ghalbi kupiura gasagha. Danishauli 7-dan 10 lamde vadi tavisuplebis sakhvetas itualiscinebs. Gamozebit adgina rom braldebulma ukanono materialuri sargebis miqebis misnit gasagha 5000 ashish dollaris odenobis 50 erteuli ghalbi 100 ashish dollariani kupiura. Genevis declarația garemos dațuiti democratii șesaheb mdgradi inkluziuri da stabiluri ganuitarebistuis Orhusis konvenciis mkharita shekhvedra konkretuli dokumenti shemushaobit dasruda. Magalidonis sesia Sakartvelos garemos dațuisa da soplis meurneobis ministri Levan Davitashvili khelmtsvanelobda. Aghsanishnavia rom Sakartvelos tavmjdomareobis 7-tsliani periodi umishnelovanesi gadatsqvetilebit dasruda, rats gulisxmobs gaeros farglebshi pirveli akhali institutis chamoqalebebas. Sakartvelo 2021-ს თავმჯდომარეობდა ორჰუსის კონვენციის მხარეთა შეხვედრას. Შეხვედრა გაიმართა ჟენევაში, სადაც დაფიქსირდა ჩვენი უკვე მხარდაჭერა იმ პრინციპების, რაც კონვენციით არის განსაზღვრული, რაც გარემოს დაცვითი გამჭვირვალობის, ზოგადად სამართლის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომის უზრუნველყოფას ითვალისწინებს და საქართველოს პროგრესი ამ მიმართულებით ძალიან დადებითად შეფასდა. Საქართველოს 7-წლიანი თავმჯდომარეობა დასრულდა კონვენციის და ყველაზე საამაყოა, რომ სწორედ საქართველოს თავმჯდომარეობის დროს მიღებული იქნა ესეთი გადაწყვეტილება, როგორც არის ახალი სწრაფი მექანიზმის ინსტიტუტის ჩამოყალიბება ორჰუსის კონვენციის ფარგლებში, სადაც ყველა დაინტერესებულ პირს, ასე ვთქვათ, საჩივარზე სწრაფი რეაგირების პასუხის მიღების საშუალება ექნება. გაიმართა არაერთი მაღალი დონის შეხვედრა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დაგეგმილია მაღალი დონის სეგმენტი, რომელსაც უხელმძღვანელებს საქართველოს ვიცე-პრემიერი. Აღნიშნული სეგმენტის ფარგლებში მიღებული იქნება ჟენევის დეკლარაცია ინკლუზიური და მდგრადი განვითარების შესახებ. Ozurgeci, Shromisa da Nagomaris, culturi sahlebs, reabilitacija ჩაუტარდება, გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, კულტურის ministri, municipalitetei სამსოფელში იმყოფებოდა. Tiazolukiani ადგილზე გაიცნო ვითარებას. Ministrma, culturis peros, gamozoebze, ახალგაზრდების კიდევ უფრო მეტად დაინტერესებასა და მათ ჩართულობაზე ისა. Ozurgeci, აქვს ისეთი სიმბოლოებით დატვირთული ციხე, როგორც არის ასკანა, ეს არის ციხე თავისუფლების სიმბოლო. Ჩვენ უკვე დავიწყეთ სამუშაოები იმისათვის, რომ am ციხის კონსერვაცია, რეაბილიტაცია მოხდეს. Როგორც კი მეორე ტური არჩევნების წარმატებით ჩაივლის, ჩვენ ახალ მერთან ერთად უკვე შევძლებთ პარტნიორულ რეჟიმში და თანამშრომლობის რეჟიმში, რომ აღვადგინოთ პირველ რიგში შრომაში კულტურის სახლი. Rangi jurnalistebi Sakartvelos turistul mimartulebas ecnobian, maghal reitinguli jurnalebis sarmomadgenlebma Tbilisi, Mtsxeta, Uplisixe, Borjomi, Akhaltsixe, Vardzia, Tsinandali da sva turistulad popularuli adgilebi moinakhules. Turist farglebshi 2020 tslistvis Sakartvelos gastronomeuli turistuli potentsialis kartuli ghuinis, kulturisa da khalakebis shesakheb statiebi, fotoreportajebi da gadatsemebi momzardeba, romelsats frangulenovani mkitkveli da maqurebeli gaetsnoba. Turist mtavari mizania chveni kulturuli turistuli produktis da ghuinisa da gastronomis pozitsionireba saertashevso bazarze.
Mumzade bulșina s-a brunat în lida, parau s-a ramholt, s-a prangat, s-a ramet, s-a tornat, s-a gătat Canada, Șveicaria, Turstul, Bazreb. Zalien Mobihible, cartulistul Martmahoreobit, Chuan Bihavit, Sao Jaho Marnepsi, Șeuhtit Adgilobri, Webstava Gemovnet, cartul Ihvino. Covidul perioci, Mogzaurebi, Ahali turistul Limarshutebit, da s-a interesat producte, bisahmocenit interese, bian, da am mimartul, bit s-a cartulos, didi și s-a zleblobe, biaps. Schoakwek nebis mzgausat, s-a cartulos, a s-a interesat istoria. Monastrebi magram picrop, cartulis tu mart mohoreoba, schobis gangam urceulia. Georgia este fantastic. Sakartolo fantastic uricoekana, halhis saotrat tu mart mohoreoba, cartulis amzare uloșe sanișnauia, rogurs prangi saotrat mohoehibile cartulic erzebit, tkenicoekana zaliam raval peruani bunebit ca moiceva, tkenicoekana porgeom și auedit tepsi, șemdec auedit ca heci sa da struliat gan schobuli atmosferua, sakartolo și zalian didida sa siam onogamostile bamiuret. Ახლა გეუცხოთ ეს ახალი ამბები. Მსახიობმა ალეგ ბოლდუინმა ფილმ „რასტის“ გადასაღებ მოედანზე სარეგვიტიზტო იარაღით ოპერატორი მოკლა. Დაჭრილია ფილმის რეჟისორი ჯუელ სოუსიც, მისი მდგომარეობა მძიმეა. უბედური შემთხვევა ქალაქ სანტა-ფესთან მოხდა. ბოლდუინს სარეგვიტიზტო იარაღიდან ცარიელი ვაზნებით უნდა ესროლა. Პოლიცია იმის გარკვევას ცდილობს, როგორ აღმოჩნდა იარაღში ნამდვილი ტყუები. მსახიობის სამართალდამცველებმა უკვე დაკითხეს, მომხდართან დაკავშირებით ჯერჯერობით ბრალი არავისთვის აუღენებიათ. Soplioși coronavirusit, inficerebul taraudenoba, oras ormuțda 3 milion sacarbeps, virusma 8 milion tchrasiata semeti, adamiani imschorpla, oras 8 milion zemeti, ganicurna. Ormuțde 6 milion zemeti, dadastorebuli șemtchovit, soplioși culau șertebuli statebi liderups. Casulit regamis ganmalubașic, inficerebis huele zemeti, ormuțde tormeti, atasam de șemtchova, did britane cigamulita. Americii dau adevărată controlul și da prevenție. Centrul Moderna s-a dat Johnson & Johnson-ის ვაქცინების ეგრეთ წოდებულ booster dozis გამოყენების რეკომენდაცია გასცა. Უცხების განმარტებით მოქალაქეებს შეუძლიათ დამტკიცებული სამი ვაქცინიდან ერთ-ერთი Pfizer-ი, Moderna ან Johnson & Johnson-ი აირჩიო. Centris ხელმძღვანელის Roche Walensky-ის განცხადებით, შეერთებულ შტატებში ავტორიზებული ყველა ვაქცინა დაავადების მძიმე ფორმის განვითარების, ჰოსპიტალიზაციისა და გარდაცვალების რისკს ამცირებს. Ვაქცინები ეფექტიანია კორონავირუსის დელტა ვარიანტის წინააღმდეგაც. Pfizer-ის ვაქცინის დამატებითმა დოზამ ვირუსის წინააღმდეგ ეფექტიანობა 95.6%-ამდე გაზარდა, მათ შორის ვირუსის დელტა ვარიანტის წინააღმდეგაც. Ამის შესახებ მწარმოებელი კომპანიების მიერ გამოქვეყნებულ კვლევაშია ნათქვამი. Გადასტურდა ისიც, რომ მეორე დოზით 10-დან 4 თვის შემდეგ ვაქცინის ეფექტიანობა 96-დან 84%-ამდე იკლებს. კვლევაში მონაწილეობა 16 წელს ზემოთ ასაკის 10,000-ამდე ადამიანმა მიიღო. Kremlis lideri savaldebulo vakcinatsiis shemoghebis tsinaagmdegi amis shesakheb man Valdais klubshi gamosulisas ganatskhada. Savaldebulo vakcinatsias mkhars ar uche, radganats nebismieri tavsmokhveuli valdebulebis gverdi savla sheizleba. Tu vakcinatsias savaldebulo gavkhdit, khalkhi atsris qalbs tsnobebs iqidis. Aghnishna Vladimir Putinma. Eto protsess. Dolgosrochnoy. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. Ქრონიკა 12 საათზე დაბრუნდება. Მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი მიხვდით.